Didgoris გადასახოვთან დილიდან მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია, ესინი დიდგორობაზე ასვლის მსურველებს დასწრების საშუალებას არაძლევდნენ. Პოლიციელების განცხადებით, მათ ნაციონალური მოძრაობის მიერ გადაცემული სიები ჰქონდათ ღონისძიების დასრულებამდე კი ისინი სხვა მანქანებს არ უშვებდნენ. Მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები ფეხით გადაადგილდებოდნენ, პოლიციამ ისინი მაინც არ გაატარა. სამრცხინო არის რაც ხდება ახლა დღეს დიდგორის ველზე, როდესაც ქართველებს არ უშვებენ და სელჯუკები ზეიმობენ იქ თუ რა ვიცი გლოობენ, შეიძლება ახლა ზუსტად არ აღვქვა დაკვირვების საშუალება. კიდევ ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი, აქ არის სოფლიოში ყველაზე კორუმპირებული და სამრცხინო და უზნეო პოლიცია, რომელსაც სააკაშვილი უწოდებს ხოლმე ხშირად ყველაზე რეფორმირებულს და დემოკრატიულს. სიაში წერია რა მანქანების ნომრების გვიწერია, უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. ორჩება ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავენ. და სია ვინ გადმოგცა? ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცეთ. და სია ვინ გადმოგცა და გარკვეულად? თვითონ რა რა სია ვინ გადმოგცათ? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ მხოლოდ მხოლოდ იმ მანქანებს. და ესენი მანქანით არ არის? ჩვენი ყველა მასუტკა გაჩერებული, აი ბიჭები ხა მოდიან ფეხით, მაგის გამო ძალიან შორიდან მოდიან სხვათა შორის. და რა ვიცი, არ არის ნორმალური მეგონი, რომ თვით დღესასწაულზე არ გუშვებენ ადამიანებს და ჩვენთვის თუ არის, რომ გვაჩერებენ და ყრიან მასუტკებინა გუჯარიმებენ, ხო ესენი აი თავისუფლად შედი